მოგესალმებით ჩემო ძირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს მე მინდა ეს ვიდეო ჩავწერო იმათთვის, ვისაც ხშირად ებადებათ სტაროზე კითხვები და ვის თქვა შეიძლება უნდა რომ ისწავლოს სტარო ზოგ საერთოდ ახლა ფიქრობს საშიში არის თუ არა ტარო შეცვლის თუ არა ჩემს ბედს ტარო და ასე შემდეგ. უამრავი კითხვები მოდის ჩემთან და საერთოდ ისმევა და ამიტომ დღეს პარასკევია და მე ვპასუხობ თქვენს კითხვებზე, რაც ეხება უშუალოდ ტაროს. ეს ვიდეო იქნება, როგორც გითხარით, საინტერესო იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა თქვათ სწავლობს ტაროს, ან აპირებს რომ ისწავლოს ტაროს, ან შეიძლება თვითონ რამეს თქვათ ცდილობს რომ გაშალოს ტაროს, ან საერთოდ უბრალოდ აინტერესებს ტაროს გაშლები. მოდით ახლა დღეს მომამზადე რამდენიმე კითხვები მაქვს პასუხები, რაზეც მინდა გაგცეთ. ანუ პირველი კითხვა იყო ესეთი, ტაროს კარტების საშიში ხომ არ არის? ტაროს კარტების საშიში არ არის. ეს არის უბრალოდ, ანუ ნახეთ, ახლა ეს არის სურათები, ხო, რომელიც არის არაფერი თვითონ ტარო არაფერ საშიში ამაგას არ აქვს. ეს არის ინსტრუმენტი, რომელშიც არის ყველანაირი ახსნა ჩვენს ცხოვრებაზე, ხო? თუნდაც აი სულის გზის ცხოვრება, ჩვენი ენერგიები და ამიტომ ეს არანაირად არ არის საშიში, როგორც მე ყოველთვის ამბობ, ტარო არის ინსტრუმენტი, ფსიქოლოგიის პირველი წიგნი, სადაც შეგვიძლია ჩვენ მივიღოთ პასუხები ნებისმიერ აბსოლუტურად კითხვაზე და ამიტომ რა თქმა უნდა ახლა შენ თუ არა გაინტერესებს რაღაცა მაგიური მომენტები, იმიტომ რომ ახლა არის გლიფები, რომელიც რა თქმა უნდა იყენებენ ის ადამიანები, ვინც ახლა მაგიით არის დაკავშირებული, ეს უკვე სხვა თემა, ეს ნამდვილად ამ ფორმატს არ ეხება და მე არ მეხება, იმიტომ რომ მე ვმუშაობ ტაროსთან ეკოლოგიურად სუფთა და ამიტომ შევქმნი ის აკადემია, სადაც მე ვასწავლე ჩემს სტუდენტებს სულ სხვა მიდგომას ტაროსადმი, რომ იქ მე ვასწავლე იმას, რომ ტარო შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენ იმისთვის, რომ ადამიანებს შენც თავს პირველ რიგში და მე ადამიანებსაც დაეხმარო იმ კითხვებში გარჩევას, რაც თქვათ აინტერესებთ რა, იმიტომ რომ ახლა ტარო საერთოდ საშიში კი არ არის, უფრო ჩქარი ინსტრუმენტი, რომელსაც შეუძლია რომ დაეხმაროს ადამიანს ნებისმიერ სიტუაციაში მალევე აპოვნინოს პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც მათ აწუხებს და აინტერესებს და ეს რა თქმა უნდა ეს ხშირი კითხვები რა არის, ახლა ჩვენ როცა მივდივართ თქვათ ტაროლოგთან, როცა გვაინტერესებს თქვათ ურთიერთობაზე თუ ეხება, რა თქმა უნდა, ადამიანთან როგორ გავანვითარო ურთიერთობა, როგორ შეიძლება თქვათ შევცვალო ეგ სიტუაცია, ხო? და მე რა შემიძლია გავაკეთო თქვათ იმისთვის, რომ ურთიერთობა უფრო კარგი იყოს. ანუ საერთოდ რისთვის მოვიდა ეს პარტნიორი ჩემ ცხოვრებაში, ან ეს სიტუაცია რისთვის არის ჩემ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, ბიზნესზე ნებისმიერი კითხვა და იმდენი მყავს გადარჩენილი ადამიანების ფულის ჩადებაზე, გინდათ ახლა პარტნიორის აყვანაზე თქვათ, ან ახალი საქმის გახსნაზე, უამრავი ეგეთი კითხვებით შეგვიძლია ჩვენ განვიხილოთ ტაროს მეშვეობით რა. ამიტომ ეს არის არანაირი საშიში არ არის, პირიქით ეს ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ გვეხმარება. და შემდეგი კითხვა იყო კიდე ასეთი, შეიძლება თუ არა ჩემი თავისთვის ტაროს კითხვა, რა თქმა უნდა შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ანუ ეს არის როგორი თემა, იცით, შენთვის როცა შლი, თუ შენ არ ახარ ემოციურად ძალიან ჩართული და შენ თუ შეგიძლია რომ დაუშვათ სიტუაციას შეხედო, აი როგორც თვითონ სხვის სიტუაცია, უფრო ადვილად შეძლებს წაიკითხო, რა თქმა უნდა, შენთვის გაშლას. მე მაგალითად ვასწავლი კიდე, რომ უფრო მეტი რწმენა გქონდეთ ჩემს სტუდენტებს წარსულ სიტუაციებზე, აი დაუშვათ რომელიც მომხდარია უკვე და იმ სიტუაციის გარჩევა.
და ტარო უფრო ისეთ რაღაცებს გეუბნება, რომ გაოცებულები რჩებიან, რომ ღმერთო არც გვეგონა თუ მართლა ესე შეუძლია ტაროს საუბარი. კი, შეგიძლია, რა თქმა უნდა, შენს თავზეც გაშალო და ეს არანაირი პრობლემა არ არის, ეს არანაირად შენ არაფერს არ გაგიბუჭებს, პირიქით დაგეხმარება. კიდე იყო სხვაობა იმაზე, რა განსხვავება აქვს ტაროს და ორაკულის შორის. ანუ ტარო არის მკაცრი სისტემა, 78 არკანიდან არის ტარო საერთოდ შექმნილი და პლუს კიდე ეს არის ну, ამას აქვს თავისი არქიტექტურა, ამას აქვს თავისი სისტემა, რომელიც არ იცვლება. ორაკულებშიც უფრო შეიძლება უფრო თავისუფალია და სხვადასხვანაირი თემაზე შეიძლება იყოს. მაგრამ აგებული არის ეს ყოველთვის კლასიკაზე, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ შეუძლია ავტორს ჩაწეროს, თქვა, ну, ჩააქსოვოს, ასე ვთქვათ, არკანებში ის თავისი ინტერპრეტაცია, თავისი ხედვა. და რა თქმა უნდა, აი ასეთი სხვაობა არის, იმიტომ რომ კიდევ გავიმეორებ, ტარო უფრო მკაცრი სისტემა, სადაც არის უკვე აქ ენერგიები, რა თქმა უნდა, მაღალი არკანები უკვე და ჩვენ ვსწავლობთ სხვათა შორის მაგას უფრო კლასიკას და სხვადასხვა კლასიკა თუ იცი ძალიან კარგად, ხო? ნებისმიერ ორაკულს წაიკითხავ ადვილად. დანახლა ჩვენს აკადემიაში ჩვენ არაფერს არ ვიზეპირებთ, ჩვენ ვსწავლობთ ენერგიებით, რა თქმა უნდა. და უკვე ადვილად წაიკითხავ, როცა შენ ენერგიებით იცი მედიტაციების მეშვეობით და გრძნობ ყველა არკანს და არ იმახსოვრებ ახლა მაგას, ну, უფრო ადვილია. კიდე არის ესეთი კითხვა, რომ უკუღმა თუ წაღმა როგორ წავიკითხოთ რა, ეს გადატრიალებული კარტები, ხო? ну, მოდით მე ხო გეუბნებით, რომ ეს არის წიგნი. წიგნი ახლა უკუღმა არ იკითხება ჯერ ეს ერთი, ხო? და მithumetes ახლა რა თქმა უნდა, როცა შენ აი რა არის, იცით, როცა შენ მარტო ნახატები იცი, რას ნიშნავს, ხო? აი რას ნიშნავს, თქვათ, ეს ნახატები და თქვათ, ახლა ფერები და რაღაცები და ну, მაგით მარტო კითხულობ და არა თქვათ, არ იცი, ხო? სხვანაირად წაკითხვა ტაროს, მაშინ, ну, რა თქმა უნდა, შეიძლება შენ გეხმარება გადატრიალებული, თქვათ, ეს არკანი იმაში, რომ წაიკითხო, თქვათ, ასე მოდის, ასე თქვათ, არ მოდის სიტყვაზე, ხო ვიცახე, მაგრამ როცა ჩემს აკადემიაზე ვინც უკვე გადის მთლიანად, ანუ მთელი კურსი, მე ვაძლევ საკრალურ გაშლებს, სადაც არის პოზიციები, რომელიც გვეუბნება რა გიშლის ღერს, რა დაგეხმარება და რა თქმა უნდა, ეს უკვე თუ რა გიშლის ღერს, იმას გიშლის ღერს, რომ შენ არაფერსაც არ აკეთებ და არ მოძრაობ და არ მიდიხარ და არ გინდა რომ რამის მიაღწიო, ზიხარ იქა კომფორტულ ზონაში და არაფერიც შენ არ გაინტერესებს, ხო? რა დაგეხმარება? ანუ ის დაგეხმარება, რომ შენი მოქმედებ და შენ რა თქმა უნდა, უკვე გამოხვალ იმ შენი კომფორტული ზონიდან და უკვე დაიწყებ ქმედებას, გაიღვიძებ და იმოქმედებ. ну, ესე უბრალოდ ზოგადად გეუბნებით და მე ისეთ გაშლებს ვასწავლე, სადაც ეს პოზიციები არის ისე დალაგებული, სადაც არ არის საჭირო საერთოდ რომ შენ ახლა იქ უკუღმა წაიკითხო რამე, ისედაც გასაგებია და ისედაც ხო გეუბნებით, ну, წიგნი არ იკითხება უკუღმა, ხო? ამიტომ რა საჭიროა ახლა დაუშვით ეს იცოდე. პლუს კიდე არის ზოგს უჭირს მაგალითად ახლა თქვათ ტრიფლექსების წაკითხვა, ხო? ანუ რა ვთქვათ, ან ერთი არკანი არის, ან სამი თქვათ არკანი, გინდაც ორი უჭირს, იმიტომ რომ ანუ უჭირს ერთად წაკითხვა. რა თქმა უნდა, გაუჭირდება თუ მარტო მნიშვნელობები იცი. თუ შენ იცი უკვე როგორც მე ვთქვი ენერგიები, შენ წაიკითხავ ადვილად იმას, იმიტომ რომ ეს უფრო ადვილი სისტემას ასწავლება და ადვილი სისტემას, იმიტომ რომ ინტუიციაც უკვე ინტუიცია ჯერ ყველაზე გვაქვს, ხო? და მეორე პლუს კიდე შენ როცა უფრო და უფრო მედიტაციებს რო აკეთებ, მუშაობ შენ ქოცნობიერთან, ეს ინტუიცია უფრო და უფრო არის, ну, ვითარდება და რა თქმა უნდა, წაკითხვაც უფრო ადვილი ხდება, თუნდაც ამ სამ კარტზე და პლუს კიდე ჩვენ სისტემაში შენ შეიძლება ერთი არკანი ამოიღო და იმდენი ინფორმაცია აიღო, რომ აი, ну, არ ვიცი რა, ელაპარაკო ადამიანს
დიდი ხანი და იმდენი რამე მოუყვერო, რა ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ სისტემაში ჩვენ ვსწავლობთ გაერთიანებას, საერთოდ როგორ ხდება მაღალი და დაბალი არკანების და ნუ სისტემა რაც არის, მთლიანი სისტემაში ვაქსოვებ და ერთ არკანში არის ჩადებული უამრავი ინფორმაცია. ნუ ეხლა ეს უკვე ასეთი საკრალური ცოდნა გვაქვს ჩვენ. შემდეგი კითხვა კიდე იყო რამდენად სანდო არის ტაროს პასუხები. ნუ ეს არის როგორ იცით, ტაროს საერთოდ კარტები აჩვენებს ჩვენ ენერგიას, რომელიც ხდება ეხლა ამ სივრცეში, როცა ჩვენ ვართ და საერთოდ ეს არის როგორ იცით, რაც უფრო მოკლე პერიოდს აიღებ, უფრო კარგია. რა თქმა უნდა, ხა აი მაქსიმალურ პერიოდს, ნუ მე მაგალითად ვიღებ და ასე ვასწავლით ჩემს სტუდენტებს, ეს არის 1 წელი რა. რაც უფრო შენ ზუსტ კითხვას დაусმევ და რაც უფრო ზუსტ პასუხს აიღებ, პასუხს უკაცრავად პერიოდს აიღებ, აი მით უფრო იქნება პასუხი ზუსტი რა. ტარო არ ეთყუება, ეს არის ჩემი დივიზი, უბრალოდ არის გააჩნია შენ როგორ კითხულობ რა და რა დონეზე შენ იცი საერთოდ სისტემა ტაროსი და აქედან გამომდინარე უკვე შენი პასუხიც არის უკვე სწორი თუ არასწორი, თორე ტარო არ ეთყუება შენზე დამოკიდებული შენ როგორ კითხულობ და როგორ გაქვს ნასწავლი. კიდე კითხვა იყო უნდა ვიცოდე მომავლის შესახებ და რომ არ არის მხოლოდ ის სისტემა, რომელიც აჩვენებს დაუშვათ მომავალს და რომელიც, ნუ ეს არის ისეთი სისტემა, რომელიც გვასწავლის ჩვენ იმას, როგორ შეგვიძლია ჩვენ ვიმოქმედოთ, ანუ მარტო მაინც მომავალი არ არის, როგორც გითხარით, რომ აუცილებლად ეხლა მომავალზე მარტო გავშალო. არა. და როს შეგვიძლია გითხრას, ეხლა რა ხდება? ან რა იყო, რა მიგიყვანა ამ დონემდე და რა შეგიძლია გააკეთო იმისთვის, რომ თქვა ეს სიტუაცია გაუმჯობესოს, ნუ როგორც გითხარით რა. კიდე კითხვა იყო ისეთი, რამდენად ხშირად შემიძლია ტაროს კითხვა. ნუ ეხლა ნახეთ, თუ დაუშვოთ შენ ეხლა ერთი და იგივე კითხვას ეხლა გინდა პასუხი, ნუ ეხლა ყოველდღე ნამდვილად ერთი და იგივე კითხვაზე რა გინდა ეხლა პასუხი ერთ-ერთი ძალიან კარგია, ნუ ეგაც არ არის ერთი და იგივე დღის კარტი თქვათ, ხო? დაუშვოთ შენ გინდა გაიგო დღეს რა იქნება და ან როგორ განვითარდება ეს დღე სიტყვაზე, მაგრამ ერთი და იგივე კითხვაზე ეხლა ნამდვილად ნუ არ არის საჭირო რომ შენ ხშირად ყოველდღე ყოველ შემთხვევაში კითხო ტაროს პასუხი რა. ეს ნამდვილად არა. შემდეგი კითხვა კიდე იყო, შეიძლება თუ არა კითხვა სხვა ადამიანებს რა. ეხლა რა არის? კი, შეიძლება რა თქმა უნდა, მაგრამ აქ არის როგორი მომენტი, საერთოდ უნდა თხოვო ნებართვა. ნუ ჯერ ეს ერთი ნახეთ, როცა დაუშვოთ მე მაქვს ასეთი წესი და ასე ვასწავლე ჩემო სწავლებს, რა თქმა უნდა, როცა თქვა ადამიანი მოდის და თავის პარტნიორზე უნდა რომ გაიგოს, ეს შეიძლება ბიზნეს პარტნიორი იყოს, შეიძლება თქვა სასიყვარულო პარტნიორი, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ იქ ახლა ორივეს პოზიციას ვიხილავთ. როცა დაუშვათ მეკითხებიან მე პირადად მაგალითად თქვა, აი მიდი ნახე რომ აი იქ ხა ცოლთან როგორი ურთიერთობა აქვს, ან მიდი საყვარელთან ახლა რა ხდება. არავითარ შემთხვევაში მე даже იმაზე მეც გეტყვით, მე ჩემ შვილებზეც კი არ ვშლი კარტ თუ არ მთხოვენ, იმიტომ რომ ეს არის უკვე მათ სივრცეში ჩარევა. და საერთოდ ბავშვებზე 14 წლამდე არ შეიძლება გაშლა ტაროსი, მატრიცე კი ბატონო, შეგიძლიათ თუნდაც ახალი დაბადებული დაიბადება თუ არა მაშინვე, მაგრამ ტაროს არა და არ არის რეკომენდირებული და როცა 18 წლამდე კი შემიძლია თქვა მშობელს დავეხმარო, მაგრამ 18 წლის მერე უკვე თვითონ უნდა მოვიდეს ადამიანი, ვისაც თქვა ახლა ნუ რაღაცა გაწუხებს შენ და გაღელვებს, ნუ უკვე ეს არის ჩარევა. ჩარევა არ უნდა იყოს, არ შეიძლება. შემდეგი კიდე იყო ესეთი კითხვა. так, შეუძლია თუ არა შეცვალოს ჩემი ბედი, ხო? ტარო, ესეც არის. ტარო არ ცვლის ბედს, მაგრამ ტაროს შეუძლია
დაგეხმაროს შენ გაიგო პასუხები, როგორც გითხარით რა, შენს ცხოვრებაზე. ნუ ეს უკვე პრინციპში გაგიხსენით რა. კიდე იყო საჭიროა სპეციალური უნარები ტაროს დასაკითხად. არანაირი სპეციალური უნარები არ გჭირდება. იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ისწავლოს ტაროს კითხვა და აქ გჭირდება, როგორც გითხარით, ინტუიცია და პრაქტიკა, მეტი არაფერი არ არის საჭირო. რა თქმა უნდა, შეუძლიათ, ამიტომაც თუ შენ ტარო გაჩუქეს, ან დაგიძახა უკვე ტარომ, ეს უკვე იმას ნიშნავს და ამიტომ ნამდვილად უკვე შეგიძლია ისწავლო. მეტყვით, როცა გაინტერესებს და ნუ რა თქმა უნდა, ადამიანს, რომელსაც ახლა თქვათ მე სულ მაგას ვიძახე ხოლმე, ახლა შენ თუ გაინტერესებს ტარო, შენ ესე იგი უკვე შეგიძლია, ხო? ისწავლო. შენ თუ გაინტერესებს ტრაქტორის აწყობა, ესე იგი შენ უკვე შეგიძლია, რომ ეს ტრაქტორი ააწყო და თქვა ატარო, ხო? ეს ნორმა, ეს ნებისმიერ ინსტრუმენტზე შემიძლია, ნუ შეგიძლიათ ესე იგი ისწავლო, რადგან ინტერესი უკვე გააქვს, ესე იგი უკვე შეგიძლია. всё, ეს არის ნუ ძალიან ისეთი პასუხი რომ რა გითხრათ რა. გითხრა რომ რომელზეც პასუხი ეს არის ნებისმიერი. კიდე შეიძლება თქვათ შეცდომა კონდეს თქვათ ტაროს. შესაძლებელია შეცდომა ტაროს კითხვაში. აქ არის როგორი მომენტი, იცით? თუ კითხვა დასვით გაუგებარი, კი ბატონო, თუ დაუშვათ, თუ თვითონ ადამიანი, რომელიც აი ტაროლოგი თვითონ ემოციურად არის შესული ამ საკითხში და არანაირი სხვა სიტუაცია არ არსებობს. რა, თავარია ხო გეუბნებით, რომ კითხვა უნდა იყოს დასმული, სწორედ, მეტი არაფერი რა. კიდე კითხვა იყო ესეთი, შეიძლება თუ არა ტაროს გამოყენება ყოველდღიურად ეს გიპასუხეთ. როგორ დავიწყო ტაროს სწავლა? ანუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა აერჩიოთ თქვენ დასთა, ნუ მე ვასწავლე პირადად ახლა უეიტზე, რაიდერ უეიტ ეს არის კლასიკა, ეს ძალიან ადვილი სისტემა. მეორე, რა თქმა უნდა აერჩიო შენი მასწავლებელი, ანუ ადამიანი, რომელიც შენ თვითონ გიზიდავს. ეხლა მე არავის არ ურჩევთ თვითნასწავლობას, იმიტომ რომ ეს არის ნუ პირველ რიგში ძნელი, ძალიან ძნელი. მეორე კიდე ეს არის რთული, იმიტომ რომ შენ მარტო შენ რესურსზე თუ მუშაობ, ნუ ხო გეუბნებით ეს ნახატები თუ იცი და მეტი არაფერი და მნიშვნელობები, ეს უკვე ნუ აი იმიტომაც არის კითხაობა და წაკითხვის შორის რა. და მეც ეგრე ვეცალე თავიდან, ვიტყვი ნახატები და რაღაცები და მნიშვნელობები, ნუ მე ტვინი უკვე გამისკდა ნამდვილად, ახლა არ მინდოდა და მადლობა ღმერთს, რომ შემხვდა ესეთი ადამიანი, ვინც მე მასწავლა ადვილად, იოლად, ყველანაირი დაზეპირების გარეშე და იგივენაირად ვასწავლე ჩემ მოსწავლეებს. ამიტომ თქვენ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მე ვგირჩევთ მასწავლების არჩევა. არა აქვს მნიშვნელობა თქვათ ის, თქვენ უნდა გქონდეთ აი რომ ნუ მიზიდულება რა, რაღაცნაირად თქვენ თვითონ ინტუიციით მიხვდებით, რომ აი ამ ადამიანისგან მინდა რომ ვისწავლო. ტარო. ნუ აი ასეთი კითხვები იყო თქვენი, კიდე ბევრს და უამრავს კი წერთ, ამისთვის მე კიდე ცალკე ჩავატარებ მარატონს, სადაც მე უფრო და უფრო მეტ ინფორმაციას მოგაწვდით ტაროზე, ვიცი რომ ახლა არიან ბევრი, ვისაც აინტერესებს, მაგრამ შეიძლება შიში გქონდეთ და ეს არის ნამდვილად აი შემიძლია გითხრათ, აი არასაფუძვლიანი შიში რა. რა თქმა უნდა, ახლა მე ვიცი კიდე საიდან არის შიშები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აი ყოველ შემთხვევაში საქართველოში გამიგია, მუშაობენ ისე რომ აი ეგრევე არკანებზე საუბარი, ანუ შავი მაგია, ანუ რაღაცა გაკეთებული გააქვს და ტაროს, ანუ აშინებენ ადამიანებს და ნუ ეს
ეს არ არის სწორი მიდგომა, მე ასე ვთვლი, ეს მე არავის არ განიკითხა, რა თქმა უნდა, ეს ამათი, იმ ადამიანების მიდგომა და მაგათი კარმა, ასე რომ ვთქვათ, ხო? მე შემიძლია ვთქვა, რომ არანაირი არ არის საშიში ტარო. ტარო არის ინსტრუმენტი, რომელიც დაგეხმარება ნებისმიერ სიტუაციაში. ამიტომ თუ გინდა ეკოლოგიურად სუფთა ისწავლოთ, რომ ბრძანდეთ ჩვენთან აკადემიაში და მიიღებთ ისეთ ცოდნას, რომელიც ნამდვილად თუნდაც სულაც არ იყო თქვენ ახლა ტაროლოგი და სხვებისთვის თქვათ არ იყო თქვენთვის, მაინც ეს იქნება ისეთი შპარგალკა, რომელიც ნებისმიერ სიტუაციაში დაგეხმარებათ, რა სიტუაციაც არ უნდა იყოს თქვენ ცხოვრებაში.